მოგესალმებით მეგობრებო, კეთილიყოს თქვენი მოგზანება 10 წლიანი ინვესტიციის მეთერთმეტე ვიდეოში, ვინც არც რას ნიშნავს ახლა 10 წლიანი ინვესტიცია, ეხლავე გეტყვით. 10 წლიანი ინვესტიცია, ანუ 10 წლის განმავლობაში ყოველთვის უნდა ჩავდო XRP ripchi 10000 და ეს დავაფიქსირო ვიდეოზე. და გაჩვენოთ თქვენ, შესაბამისად 10 წლის შემდეგ ვნახავთ რამდენი გვექნება ბალანსი, ვიცით რომ 1200 ლარი დაგროვდება 10 წლის განმავლობაში, შესაბამისად ვნახავთ რამდენი მოვიგეთ და რამდენი დავაგეთ ყველაფერი. ჩემი აზრით იქნება 10 წლის შემდეგ ძალიან საინტერესო. და მოდით ახლა გადავიდეთ აი ამ ვიდეოებზე, წინა ვიდეოებზე, შეგიძლიათ ნახოთ ჩემს არხზე. აი ვიდეო პრებული არის შექმნილი და აი 10 ვიდეო არის გამოშვებული, ახლა არის უკვე მეტერმეტე ვიდეო. თითქმის 1 წელი გავიდა, რაც უკვე რეკურსივდებ ყოველთვიურად 10 ლარს. და ჩვენ ახლა ვიერეთ MyCoin-ზე, ასევე შეგიძლიათ იყიდოთ Binance-ები და ასევე სხვა კრიპტოვალუტები შეგიძლიათ იყიდოთ, როგორც MyCoin-ზე, ასევე Binance-ზე. MyCoin-ი არის ქართული ბირჟა, რაც შეგიძლიათ ასე ვთქვათ, საქართველოში და ქართული ლიცენზიით შეგიძლიათ იყიდოთ კრიპტოვალუტები. Binance კი არის საერთაშორისო ბირჟა, შესაბამისად Binance უფრო მეტი კრიპტოვალუტა არის და უფრო მეტი შესაძლებლობა არის იმის, რომ იყიდოთ კრიპტოვალუტები. MyCoin-ზე ჯერჯერობით არ არის იმდენი კრიპტოვალუტები, რა თქმა უნდა, მაგრამ MyCoin-ში შეგიძლიათ დასაწყისისთვის გამოიყენოთ. მოკლედ გადავდივართ ახლა ჩვენ MyCoin-ზე და ვიძლობთ Ripple-ს. როგორც ხედავთ, აი, როცა გამოვხატ MyCoin-ზე, ჩამოყვებით და ეხლანდელი Ripple-ის ფასი არის. ეხლანდელი Ripple-ის ფასი გვაქვს 97 ცენტი. გადავდივართ და აი, როგორც ხედავთ, ვაძლევთ 10 ლარს და ვიძლობთ, როგორც ხედავთ, მოგივა 3 Ripple და 7 ცენტი, ასე რომ ვთქვა. ვაძლევთ ყიდვას. დღეს ცოტა ნორმალური ყიდვა გამოგვივიდა, იმიტომ რომ წინა ყიდვები იყო ძალიან დიდ ფასებზე, ეხლა ფასი იყო დაწეული, რა თქმა უნდა, 92 ცენტზეც იყო, მაგრამ ვერ მოვასწარი ყიდვა, იმიტომ რომ იყო წინა თვეში ეს ფასი. მე შესაბამისად პირველიდან 5-10-მდე ვამატებ და შესაბამისად მე ვერ ვიყიდი წინა თვეში, იმიტომ რომ წინა თვეში უკვე ნაკიდი მქონდა. ეხლა დავამატებ ის ჩემს პორტფელში და გავაგრძელოთ ვიდეო. დამატებას მივწერთ. ვიყიდეთ ჩვენ 0.97 ცენტზე და ეხლა ვიყიდებთ რამდენიც ვიყიდეთ. ვიყიდეთ 3 და 7. Всё, დამატებით დავამატე ჩემს პორტფელშიც ეხლანდელი ნაკიდი Ripple. მოკლედ პორტფელში დამატებული არის Ripple, ნაკიდი არის ასევე MyCoin-ზე და ეხლა გადავიდეთ, მოდი CoinMarket-ზე და ნახოთ CoinMarket-ზე რომელ ადგილზე არის Ripple. CoinMarket-ზე არის მე-7 ადგილზე, როგორც ხედავთ, ნორმალურად არის ტოპებში შესული. ზდის პოტენცია, ასე ვთქვათ, გრაფიკზე აქვს თუ არა, არ აქვს ახლა, ანუ აქვს თუ არა, აქვს თუ არ აქვს ზდის პოტენცია, ასე ვთქვათ, გრაფიკის ანალიზით ეხლა გადავალთ მალე გრაფიკზე და ნახავთ. მანამდე კი ნახოთ აგერ CoinMarket-ზე როგორც არის, აი როგორც ხედავთ, საერთო ინვესტიცია აი ეს აქვს, რაც აქტერია. აი ხონერი ფასი ეს არის და შეგიძლიათ ასევე ნახოთ 24 საათში გაიზარდა თითქმის 3%-ით და 1 კვირის განმავლობაში დაეცა თითქმის 3%-ით. მოკლედ იგივე ადგილზე დგას. და დარჩენ თქვენ თვითონ შეგიძლიათ აი აგერ ჩამოყვეთ და ნახოთ CoinMarket-ის ლინკით, რა თქმა უნდა, აღწერაში იქნება, TradingView-ის ლინკით აღწერაში იქნება, სადაც მე გრაფიკებს ვნახულობ, ეს არის TradingView, ეხლა როგორ მოვედი და აქ ნახულობ ასე ვთქვათ გრაფიკებს, Ripple-ის იქნება ეს თუ სხვა გრაფიკი იქნება. მოდით ახლა, აი როგორც ხედავთ, მე მანამდე დავხაზე სანამ აქ ვიდეოს ჩავთავდი, მანამდე დავხაზე აქ სავარაუდო ხაზები. ეხლა Ripple არის ისეთ დონეზე, რომ ასე ვთქვათ, ზდის პოტენცია აქვს, მაგრამ ასევე შეიძლება დაიცეს, მაგრამ ეხლა არის სამკუთხედი, აი ასე ვთქვათ, აქ არ არის ისეთი სამკუთხედი, რომ ასე ვთქვათ, თქვა რომ აქვე ანქვევით გამოიგება, ან ზევით გაიყვება. აქედან რომ მოხდება რომელიმე ხარეს გარღვევა, რომელიმე ხარესაც მოხდება გარღვევა, მოხდება დიდზე. მოდით ახლა გაჩვენებთ თუ რამდენი აქვს პოტენცია. აი, როცა ასეთ სამკუთხედიდან გამოდის გრაფიკი, არ აქვს მნიშვნელობა საერთ ფარეს გავა, ზევით თუ ქვემოთ. აქვს პოტენცია დაახლოებით იმის, რაც სამკუთხედი დასაწყისი იყო, ასე ვთქვათ, სამკუთხედი დასაწყისი იყო, აი ეს, რაც გავსინჯეთ ახლა, გამოვიტანოთ, მოდი ამ სამკუთხედს დავშირდა, თუ გაიზრდება, როგორც ხედავთ, $2 ნახევრამდე მინიმუმ უნდა გაიზარდოს ამ დონეებიდან. თუ ქვემოთ წამოვა, ალბათ წამოვა თავის პიკებამდე, ან თავის მინიმუმამდე. ასე ძალიან ქვემოთ არც ჩამოვა ჩემი აზრით, იმიტომ რომ მეტი ქვემოთ არ ჩამოვა, არ არის უბრალოდ მეტი ქვემოთ ჩამოსასვლელი, ან მეტი ქვემოთ თუ ჩამოვა, რა ვიცი, 10 ცენტს ქვემოთ თუ ჩამოვა,
მოგეთ თუ დაეცემა, რა თქმა უნდა რეპლეის მინიმუმები იყო 10 ცენტი, შესაბამისად 10 ცენტამდე შეგვიძლია დავეცეთ, მაგრამ 10 ცენტი ჩემი აზრით უკვე რიპზე აღარასოდეს არ იქნება. და შემდეგი, ასე ვთქვათ, შემდეგი გაჩერება ჩემი აზრით გვექნება თუ გავიზრდებით $2 ნახევარზე, იმიტომ რომ აი თუ გადავხედავთ ამ პოტენციას, დაახლოებით $2 ნახევარი გამოდის. მაგრამ ეს პოტენცია შეიძლება სრულად არ იყოს, შეიძლება სრულად, ასე ვთქვათ, შესრულებული და შეიძლება შესრულდეს აი ასე. გამოვედით სიტყვაზე და მივედით შუამდე. აი $2-ამდე მივედით სიტყვაზე. ასე შეიძლება იყოს, ან შეიძლება იყოს აი ასე. გამოვედით და მივედით თავის პიკებამდე. ან შეიძლება თავისი პიკებიც გაარღვიოს, იმიტომ რომ ეს პიკები ქონდა 2018 წელში და შესაბამისად 2018 წლის პიკები ვერ გაარღვია რიპლმა და ძალიან ბერმა კრიპტოვალუტამ გაარღვია თავისი 2018 წლის პიკები და შესაბამისად რიპლსაც შეიძლება ქონდეს გარღვევის საშუალება, თავისი პიკების გარღვევის საშუალება. კიდევ რა შეიძლება საინტერესო ითქვას რიპლზე? რიპლზე რა ვიცი, ბევრი საინტერესო ჩემი აზრით ისეთი არაფერი არ არის ახლა. ველოდებით ზდას, როგორც ხედავთ აქ შესანიშნავად იმუშავა სამკუთხედის ქვედა ხაზმა, როგორც ხედავთ ქვედა ხაზიდან წამოვიდა ზემოთ გრაფიკით და ფასით, რა თქმა უნდა. აი, და ჩამოსული ქონდა 88 ცენტამდე, 88 90 ცენტამდე იყო ჩამოსული, მაგრამ ეს იყო წინათვე, შესაბამისად წინათვეში მე ვერ გავაკეთებდი ინვესტიციას, ეს არის უკვე 1 დეკემბერი და პირველიდან უკვე შემიძლია გავაკეთო ინვესტიციები. ნუ რა თქმა უნდა, როცა მომიდება მაშინ გავაკეთებ ინვესტიციას, მაგრამ ეს უკვე აღარ იქნება სრული რეზულტატი, იმიტომ რომ ყოველ ახალ თვეში ვაკეთებ ინვესტიციას და თუ ერთ თვეში გავაკეთე ორჯერ ინვესტიცია და მეორე თვეში არაფერი გავაკეთე, ჩემი აზრით არ იქნება ნორმალური რეზულტატი. Ну, რა თქმა უნდა, გამონაკლისები შეიძლება იყოს 10 წლის განმავლობაში, მე არ გამომრიცხავ ამას, რომ გამონაკლისი არ მექნება და სადმე სხვაგან არჩავდებ, ანუ სადმე არჩავდებ ისეთ დროს, რომ დამდაგვიანებული იყოს ან ცოტა ადრე იყოს, რა თქმა უნდა, ამას ვერ გამომრიცხავ 10 წლის განმავლობაში, ვინც ის რა იქნება. და 10 წლის განმავლობაში ჩემი აზრით თავისუფლად ლიბრი გაარღვოს აი ამ ნიშნულს, თავისუფლად იქნება $3 ზემოთ. და რა ვიცი, ჩემი აზრით კონტექსტ საინტერესო იქნება ამაზე, ყურისდე ამაზე თვალისდევნება, თვალყურისდევნება და შეგიძლიათ ასე ვთქვათ ადემოთ ამ ვიდეოების მეშვეობით რიპში ინვესტიციას ასე ვთქვათ თვალი. შეგიძლიათ ადემოთ თვალი. მოდით ახლა ნახოთ, რამდენი მაქვს სულ ჩადებული რიპში და რამდენი მაქვს მოგება. გაინტერესებთ ალბათ 11 თვის მანძილზე რამდენი ჩავდები და რამდენი მაქვს მოგება. აი, სულ მაქვს ჩადებული ჩემი თანხები, მოდით ვნახოთ. სულ მაქვს ახლა რიპლის ანგარიშზე $33 ნახევარი და მოგება მაქვს $5-ზე მეტი, $6 თითქმის. ანუ როვენგერიშოთ დაახლოებით $27 მაქვს ჩემი ჩადებული. ეს პროცენტულობაში გამოდის 21%, $6 მოგება. და ჩემი აზრით ნორმალური არის იმის ყალობაზე, რომ სულ პიკებზე ვყიდოლობ ხოლმე, ვერ ვასრებ კარგ დონეებზე ყიდვას. აი აქაც პირველი ყიდვა რომ მქონდა ვიყიდე 66 ცენტზე მგონი, როცა აი 1 დღით ადრე და 2 დღით ადრე იყო 25 ცენტად და შემდეგ 2-3 დღის შემდეგ ისე 25 ცენტად იყო და ჩემი აზრით ის, ანუ ჩემი აზრით ეს ყიდვები პიკებზე რომ აქვს სულ კარგი რეზულტატი არის მაინც. Ну, რა თქმა უნდა, ეხა ყოველთვის ვიყიდოთ თქვენ ფასებს ძალიან ასე ვთქვათ ასხოვებთ. თუ იყიდეთ პირველი ყიდვა სიტყვაზე 67 ცენტზე აი აქ სიტყვაზე და ახლობთ აი აქ სამე, თუ იყიდეთ, შემდეგ იყიდეთ აი აქ სულ პიკზე, შემდეგ ანუ გააშუალებთ ეს და დაახლოებით გამოხვალთ იგივე ადგილზე, რაცაც ახლა არის გრაფიკი, ანუ დაახლოებით 90 ცენტზე გეკნებათ, 90 ცენტიდან $1-ამდე გეკნებათ საშუალო ყიდვა. და ჩემი აზრით ერთხელ რომ მიყიდი, ეგრე უნდა გქონდეს შემდეგ და დააფიქსირო, მაგრამ ეს არის ასე ვთქვათ ექსპერიმენტი 10 წლის მანძილზე. მოკლედ დღეისთვის ამ ვიდეოს დავამთავრებ. თუ საინტერესო იყო თქვენთვის ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, ასევე დაწერეთ კომენტარებში თუ რას ესურვებით შემდეგში რომ გადავიღო. ასევე თუ ჯერ კიდევ არ აქვს არქი გამოწერილი, აუცილებლად გამოიძერეთ, აუცილებლად ჩართეთ სალესბიდაკი, რადგან არ გამოდოთ სხვა ვიდეოები, რომლებიც მომავალში გამოვარხსე. ყველა საჭირო ლინკები შეგიძლიათ ნახოთ აღწერაში, ბინანსის ლინკიც აღწერაში არის, MyCoins-ის ლინკიც აღწერაში არის, ასევე CoinMarket-ის Trading View-ს და ყველაფერი საინტერესო იქნება, ყველაფერი საინტერესო და საჭირო ლინკები იქნება აღწერაში. მოკლედ ნახვამდის, მომავალში შეხვედრამდე და კარგად გისურვებთ წარმატებულ ინვესტიციებს.